Salome, ჩვენ უკვე რამდენიმე წუთში ველოდებით, რომ ქრისტიან დანიელსონი დატოვებს საელჩოს და ის სავარაუდოდ უკვე რამდენიმე წუთში გაემართება პრეზიდენტის ადმინისტრაციაში და შეხვედრას გამართავს სალომე ზურაბიშვილთან. ამის შემდგომ უკვე 14 საათზე ჩვენი ინფორმაციით შეხვედრა არის დანიშნული ქართული ოცნების წარმომადგენლებთან. ეს შეხვედრა კი გაიმართება ევროკავშირის საელჩოში, ხოლო 15 საათზე დანიელსონი უკვე შეხვდება ნაციონალური მოძრაობისა და რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებს. რაც შეეხება სხვა პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც ასევე მონაწილეობენ ამ შეხვედრებში, ჯერჯერობით კონკრეტული განრიგი არის უცნობი. შეხვედრის დაწყებამდე ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები აკეთებენ განცხადებებს. ისინი აღნიშნავენ, რომ მნიშვნელოვანია კვლავდებურად მათი მოთხოვნების შესრულება. ეს არის ძირითადი ორი მოთხოვნა, გათავისუფლდნენ პოლიტპატიმრები და ამავდროულად ქვეყანაში დაინიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, ვინაიდან საუბრობენო პოლიტიკური კრიზისი სწორედ ამ ორი საკითხის დაძრამ გამოიწვია ქვეყანაში. ოპოზიცია ამბობს, რომ თუკი ხელისუფლება ამ დათმობებზე არ წავა, ფაქტობრივად ეს მოლაპარაკებებიც წარუმატებელი იქნება და ახლა სწორედ ხელისუფლების პოლიტიკურ ნებაზეა ყველაფერი დამოკიდებული. თუ ხელისუფლება და მმართველი გუნდი შეძლებს, რომ საქართველოს და ჩვენი ქვეყნის ინტერესები დააყენოს უფრო წინ, ვიდრე საკუთარი სურვილი, რომ ძალაუფლება შეინარჩუნოს ქვეყანაში ნებისმიერ ფასად, მე დარწმუნებული ვარ, რომ არსებობს შესაძლებლობა შეთანხმების და შესაბამისად ქვეყნის პოლიტიკური კრიზისიდან გამოყვანის, რაც შეიძლება სწრაფად და ისე, რომ გათვალისწინებული იყოს საქართველოს ყველა მოქალაქის ინტერესები. ოპოზიციის მოთხოვნები, ის პრინციპული საკითხები რჩება კვლავ უცვლელი. ეს არის პოლიტპატიმრების განთავისუფლება, ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, ვინაიდან ეს კრიზისი შეიქმნა სწორედ იმიტომ, რომ არჩევნები გაყალბდა ტოტალურად და ამ პირობებში, რა თქმა უნდა, ერთადერთი გამოსავალი იქნება ვადამდელი არჩევნები. კომპრომისი შეიძლება მხოლოდ იმ საკითხზე იქნას მიღწეული, სადაც არის საუბარი გზებზე, თუ როგორ უნდა განხორციელდეს ვადამდელი არჩევნები. თუ ქართულ ოცნებას სურს, რომ ეს კრიზისი გადაიჭრას, მაშინ ქართული ოცნება წინ გადმოდგავს ნაბიჯებს, იქნება კომპრომისული, იქნება სწორი კონსტრუქციული სულისკვეთება და ამ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, ჩვენც ქართული ოპოზიცია შევძლებთ, რომ გადავდგათ ნაბიჯები წინ და ვიყოთ ჩვენი წილი კონსტრუქციულობის და კომპრომისულობის მაჩვენებელი და მატარებელი. მაგრამ თუ ქართული ოცნება არც ერთ ნაბიჯს არ გადადგამს წინ, ბუნებრივია არც ოპოზიციის მხრიდან არ იქნება არავითარი კომპრომისულ ნაბიჯებს ადგილი. ასევე განცხადებები კეთდება მართლ პარტიაშიც, ქართულ ოცნებაში საუბრობენ, რომ თუკი დააკვირდება კარგად იგივე საერთაშორისო პარტნიორები, აქ საუბარია დანიელსონზე, დაინახავს, რომ მმართველი გუნდი მიდის დათმობებზე, რასაც მეტყველებს მათივე შეფასებით ის ცვლილებები, რომელიც გაკეთდა. დანიელსონი ტოვებს ამ წუთებში საელჩოს შენობას, თქვენ ხედავთ პირდაპირ ეთერში ევროკავშირის ელჩთან ერთად. ის გაემგზავრება საქართველოს პრეზიდენტთან, სადაც სალომე ზურაბიშვილთან გამართავს დახურულ კარს მიღმა შეხვედრას. ჯერჯერობით უკვე ჩასტა მანქანაში ასევე იმყოფებიან დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, რომლებიც არიან და ამის შემდგომ უკვე ის შეხვედრებს განაახლებს პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებთან. პირველი შეხვედრა გაიმართება ქართულ ოცნებასთან, როგორც უკვე გითხარით, და ამის შემდგომ უკვე შეხვედრებში მონაწილეობას მიიღებენ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები. ხოლო რაც შეეხება უკვე ერთობლივ შეხვედრას, ეს ჯერჯერობით არის უცნობი. დანიელსონს კომენტარი არ გაუკეთებია და ერთგვარი თხოვნაც იყო მედიასთან, რომ მას დღეს არ სურს ჯერჯერობით, სანამ შეხვედრები არ გაიმართება რაიმე სახის განცხადების გაკეთება, სავარაუდოდ დღის ბოლოს კიდევ ერთხელ მოვისმენთ მის პოზიციას. რაც შეეხება ახლა უკვე მაყურებელს, შევთავაზეთ ქართული ოცნების პოზიციას, რომელიც საუბრობს, რომ ხელისუფლება ატარებს ყველა რეფორმას, ეს ეხება მართლმსაჯულების საკითხსა თუ სხვადასხვა პოლიტიკური გადაწყვეტილებები აქვთ მიღებული და ამბობენ, რომ ის მოთხოვნები, რომელსაც ოპოზიცია აპელირებს, მათ აქვთ შესრულებული ან მუშაობის პირას არის, ხოლო პოლიტპატიმრები მათივე პოზიციით ქვეყანაში არ არსებობს და ისინი დღესაც მოუწოდებენ ოპოზიციას, რომ თუკი მათ სურს დიალოგის გაგრძელება, ამისთვის საჭიროა პარტიები შევიდნენ პარლამენტში. ის მოთხოვნები, რაც ჰქონდა ოპოზიციას, ეს შეეხება მართლმსაჯულების რეფორმას, ეს შეეხება საარჩევნო კანონში ცვლილებებს და ნებისმიერ სხვა რეფორმებს, ბუნებრივია ჩვენ არა მხოლოდ მზად ვართ, არამედ როგორც გითხარით, უკვე გადავდგეთ კონკრეტული ნაბიჯები საკონსტიტუციო ცვლილებების ინიცირების სახით, მართლმსაჯულებაში ინიცირების სახით, საარჩევნო კოდექსში ინიცირების სახით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი დანიელსონი და ზოგადად ევროკავშირი ამას ხედავს, აფასებს და სწორედ ეს არის ჩვენი მხრიდან მაქსიმალური კომპრომისი, რაც შეიძლება გაკეთდეს. არც ერთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორს და მედიატორს და მათ შორის ქართველ ამომრჩეველს არ დაუყენებია რიგარეში არჩევნები დღის წესრიგის სათავეში.
ის საკითხები, რომელიც მათ შორის ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა ჩათვალეს, რომ ქვეყნისთვის არის მნიშვნელოვანი საარჩევნო რეფორმა, სასამართლო რეფორმის გაგრძელება, ამ საკითხებთან დაკავშირებით ქართულმა ოცნებამ და სხვა პარტიებმა, რომლებიც დღეს უკვე პარლამენტში მუშაობენ, ოპოზიციური პარტიები, კონკრეტულ ნაბიჯებს დგავთ ამ მიმართულებით. ამიტომ შემოგვიერთდეს პოლიტიკური სპექტრი, ვისაც სურს ჭეშმარიტი დემოკრატია. შეხვედრებთან დაკავშირებით ჯერჯერობით დენიელსონის კომენტარი არ გაუკეთებია, თუმცა მისი პოზიცია ცნობილია, ის ფიქრობს, რომ კომპრომისზე მიდის ძლიერი მხარე.